მეგობრებო, დღეს ვიღებთ ვიდეოს იმაზე, რომ როგორია ჩემი YouTube სტუდიო და რა ნახვები მაქვს. იმედია, არ ამბობენ ჩემზე ვიღაცები, რომ რაღაცა უაზრო საბავშვო კონტენტი აქვს ან რამე. და მე, რა ვიცი, ძალიან მინდა რომ აი ჩემი ვიდეოები მინდა რომ პოპულარული გახდეს. მე ვდებ ჩემთვის ვიდეოებს და დღეს უნდა გაჩვენოთ ვიდეოები, რომლებსაც არ გეგონოთ სისულელე და ყველას გაჩვენებთ. YouTube-ი განახდა? ეს YouTube სტუდიოა, გაბრიელ. YouTube სტუდიოში წერია, რამდენი ნახვა აქვს, რამდენი ლაიქი და რამდენი დისლაიქი. ეს არის ამას მალე გადავდებ ამის მეორე ნაწილს, მაგრამ რა ვიცი, ესაა ჩემი ნახვები, მეგობრებო, YouTube სტუდიოზე. არის და ჩვენ ნახავთ რა მენეჯმენტზე და ლაიქები და დისლაიქები, ორი ლაიქი აქვს. მაგრამ რა არის ამაში უაზრო და გეტყვით. გინდათ გაყურებიოთ. ცალკე მაქვს მე, მეგობრებო, YouTube-ი გამოყოფილი. ცალკე მაქვს YouTube-ი. გადავალთ აი ამ რაღაცაზე და ვუყურებთ რა არის კარგი და რატომ აქვს ცოტა ლაიქი. გამარჯობა მეგობრებო. დისლაიქი არ ექნება. არა აქვს დისლაიქი. ჩვენ Play Store-ში. დიახ. და წერთ თამაში 99 დღე გადავრჩა ტყეში. მალე გამოვაგ თამაშები. აი აქ გვაქვს ორი არჩევანი და ეს არის ამას მერე გადავიღებ. გაბრიელ, ეს დღეს უნდა გადავიღოთ აი ესეთი. ეს ცოტა ბავშვური თამაშის გავს, მაგრამ რა ვიცი, იყოს რაღაცნაირია და მერე გაბრიელ არ შემაწყვეტინოთ, ხო? მერე ამ თამაშს გადავიღებ და მერე ამას გადავიღებ და ამას გადავიღებ და მერე რა ვიცი, გადავიღებ და ჯერ ამით დავიწყოთ. რანაირი თამაშია გადავიღებ მე რამდენად რისხიანებით და უხალისხოებით. ფოტოებს ეს დააკვირდით რა კაი ფოტოები. ხო, გაბრიელს უნდა. ეხლა გაჩუმდები? ცოტა ბავშვური ფოტო, როგორ ვთქვა, რაღაცა მულტფილმი თუ ანიმეა თუ თამაშია, ვერ გავიგე. ეხლა იწერება და თქვენ ნახავთ და ეს ვიდეო იწერება თამაში გადამოსაწერად. ცოტა რაღაცა შიში აქვს ამ თამაშს და 7 პლუსი აქვს და ესე იგი 7 პლუსი განათლების სამინისტრომ დააწესა. ხო და რა ვიცი. ვერსია არის Android-ში და ფარანი მოყვება? ხეხ, ნაჯა. კაი, ეს არის ხარისხიანი, შეხე რა დიდ ეკრანზეა. ხო, მე ხარისხიანი ვიდეო არაფერი საბავშვო. მეგობრებო, უნდა ესე იგი ჩვენ მისღოთ, მერე ჩვენ გაბრიელ Roblox-ში თამაში. მე არ გადაგაღებია. გვაქვს რომ ცეცხლი დავანთოთ, ხო? რა გარდენი. გაბრიელს უნდა გადაგაღებიო. გაბრიელ მაცადე. ვა, რა მაგარია, შეხედე. აი, რა რა მაგარი თამაშია, შეხედეთ. გაბრიელსაც გამოვაჩენ რამდენად უაზრო რაღაცებს. არა, გაბრიელი არ დევს უაზროებს. მაგრამ ბავშვი თვითონ ჩემი ძმა გაბრიელი შემაწუხებელია, კაი. აგერ კაი ტბა გვაქვს თუ მდინარეში, მარტო Android დაგვხვდება, ხო თუ ეს სხვანაირია საჭმელი დაგვხვდება. და სირბილს მე მგონი თუ არ გვხვდება საჭმელი. აჰა. მეგობრებო, აქ აღწერათ მაქვს ნორმალური, კი სახელიც მიწერია აღწერაში და ბოდიშით რომ ლინკი ვერ დავტოვეთ. ამის გადმოწერაც შეიძლება. კი არა, ბოდიში. ხო, მაგრამ რა ვიცი, მეგობრებო, როგორც შემეშალა, სამწუხაროდ და რა ვიცი. ის უნდა მოსო ირემი რასე? ეს ირემია? ერთი წუთი ირემო. მე აქ შევაფარებ თავს. აუ რა ბანძობა. მეგობრებო, გაბრიელის გამო გადავახვევ, არა, აჰა, გავადიდებ. აჰა, გაბრიელი ირემი. ჩემ ძმას უნდა დავანახო. რა შვებო ბიჭო? თეთრი თვალები აქვს. რა, ეს არაფერი არ არის ამ მეტროში თუ მატარებელში. მეგობრებო, ვაიმე. თავს დავიცავ. ვარ თუქი, არ ვიცი და ხო იცით მეგობრებო, ძალიან გასართობი ჩანს და ცოტა პიქსელური თამაშია. ცოტა ბანძი ეფექტები აქვს, მაგრამ არა უშავს. აქ მეტალები არ არსებობს, ოღონდ მარტო ნაყურები გაქვს? უნდა იბრძოლო. ეს არის სინამდვილეში ბრძოლაზე. ბოსი ირემი. ჩემ ბაზარზე ვერ შემოდის. მე კაიფებით მეგობრებო, კომენტარებში დაწერეთ, შემოვა თუ არა მეორედ. მეორე ფართიც მინდა ამის გადავიღო, იმედია ფანანი არ ჯდება. არა. შენ ბაზარზე თქვენ რა გინდათ, ა? მე მოგცათ უფლება რომ ჩვენ ბაზარში შემოსულიყავით, ა? თამაში არის ბრძოლაზე. რა მოვკვდი? კარგი. აქ არაფერი არ არის უაზრობა. დიახ, მეგობრებო. მიდით მაიმუნობა აიღემებო. 16 და მეორე ფართსაც ნახვა ამის აქვს. და ეხლა ლაბუბუზე უნდა გავსინჯო ვიდეო და ლაბუბუზე ვიდეო რა მაქვს ლელე. გამარჯობა მეგობრებო. დღეს ვიღებთ ლაბუბუს განხილვას, რომელიც ძალიან ცუდი სათამაშოა. ნობა სათამაშო. ეს 2000 გინდა სათამაშო. ერთგული ლაბუბუ ყავთ. ნება მე მიწერია აი ლაბუბუ ცუდი სათამაშო და ლაბუბუ მეგობრობენ. ხო, ხელს რო არ თმევენ, ეგ სისულელე მეთქვა. ხელს არ თმევენ სათამაშო და ლაბუბუ არის დემონობა. Their house. And not only are these stories endless აი, and შენ- terrifying, ერთი წუთით მეგობრებო გადავახვიოთ. ანაბელი და ლაბუბუ მეგობრობენ, იცოდით? ლაბუბუ ჩამოართვა ხელი ანაბელს, თუ არ ეგ რა სისულელე მეთქვა მეგობრებო. ვდები. იმიტომ რომ ლაბუბუ და ანაბელი ერთი და იგივე შემქმნელმა შექმნეს, ალბათ. ან ძმები არიან და იმათმა შექმნეს, ან ნათესავები. დიახ მეგობრებო, და თქვენ უყურეთ მე არ დაგასპოილებთ, სადღაც სისულელეები მაქვს ნათქვამი. არ მაქვს უაზრო კონტაქტი. ხო და ვისაც აქ ლაბო წყალში მიახჩეთ. ხო, გაბრიელი მართალია. ეს ვიდეო რო გითხრათ, გაჯანდაბა. ფილმია ძველი სიმღერა, ეგ უბრალოდ დავდე სიმღერა. და კიდევ გეთხრით. ბერმაზე რა დადე? უბრალოდ ბენ, ეს ილიას არხია. მაგას უყურებენ, არ დავასპოილებთ. ეს YouTube ნუბები არიან. ნუბი იუთუბელები. და კიდევ რა მაქვს სისულელე? აი ეს, ჩეიზიკო. ჩეიზი. ის გორელი. ეგ სისულელი არა, უბრალოდ მე ვერთობი. ჩეიზიკო. საყვარელი. დინგი. არა საყვარელი დინგი. რა ხედა? ასე დამიწაფეთ. ჩეიზი. თუ რა ჯანდაბა ხდება? ჩეიზი. ყველგან შეიზებდი რატოა? ჩეიზი. ა შეიზის წაკუნა. მეგობრებო, გაბრიელს რო ეძინა, მაშინ გადავიღე. ჩეიზი. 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 გული. დიახ, აქ მიწერია ზაქვალელი ჩემი ძიკო გის რაღაცა სისულელე მიწერია, მაგრამ სასაცილოა. ეს ჩეიზიკო. ჯაგარელი. საყვარელი ჯაგვარელი. მოდი, მოდი. ჩემი პატარა. აა დავალაიგე. ხილად უნდა მოდი, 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 ჩემო დინგო, დინგო, დინგიანო, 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 დინგიანო. მოდი, გორელი. კაი, ეს არის მაგარი უაზრობა, მაგრამ ჩემი ძაღლი მიყვარს და იმიტომ დავდები ეგეთი რაღაცა რა. ზოგიერთისთვის კაია, და მაგრამ დიდი ცხვირის კი აქვს ჩაიზის. დიახ და კიდევ რა მინდა ვნახო. აი დინ დინ ბინინინი ნუ და დიდი ცხვირი. გაბრიელ გაჩერდი. ამ ვიდეოზე შემომჩნია 3 დისლაიქი და რატომ? რატო? გაბრიელმა იცის ალბათ რატომ აქვს დისლაიქი. აბა შენი აზრი გაბრიელ. არაფერი ისეთი. აა მგონი 3 დისლაიქი აქვს და 12 ლაიქი. რა არის ამაში უაზრობა? ეხლა მე ჩავთავ მაგ ვიდეოს და რა მოგწონს? სილამაზე არ მოსწონთ და გამარჯობა მეგობრებო, შეხედეთ რა ლამაზი ისა მაქვს თბილისში ეზო. ეგ ქუთაისში გადავიღე ეგეთი ვიდეო. გახსოვთ იმედია და აი თბილისზედაც დაგპირდით, გადავიღებდი და აჰა. იყავი. კარგი ხედი, თქვენ რა გინდათ? აჰა, კარგი ხედი. გააბინძუ. კაც როგორც ქუთაისი იყო ლამაზი, ისეა, მაგრამ ძალიან ლამაზია. და მე აი იცი რის კაი მეგობრებო. აქ აი ახლა გითხრათ ვიღაცამ დამიწერა რომ დებილობა ვიდეო, მაგრამ არა, ნაგვიანები, მაგრამ მაგის კომენტარი დავბლოკე. ცოტა დანახი მაქვს როგორ ცოტათი აბინძურებენ, მაგრამ ეხლა აღარ არის. ეს ვიდეო წინა ვიდეოზე გავსდა, იმიტომ რომ ვიქნებ ამ ვიდეოს რომ დაგვპირდი წინაზე გადავიღებდი, მაგრამ დაქაკავთ რამენაირად. რა ვიცი, რა დაგბლოკავთ YouTube. ხო, გაბრიელს ვასწავლი მე დაბლოკვას. მეცალა და ეხლა გადავიღებ აი ეგრე და სულ ეს არის. გაბრიელმა უბრალოდ გააფრინა მეგობრებო. კი და პაროლს ვიწყებს. გაჩერდი რა ვიდეოში რა. აჰა, კარგად და გაბრიელი თავს იტრაბახებს ვითომ მაგარია, მაგრამ მართლა მაგარია, კი. კარგი ბავშვია, მაგრამ ცოტა ზედმეტები მოსდის, ხო იცით? ჩხუბი თუ გაქვთ მე და გაბრიელის ნანახი. ხმლებით კი არა, მართალი, ალბათ არ გექნებათ გაბრიელს რო ცოტა ცუდად ვიქცევი. მაგ თვითონ რო ცუდად იქცევა. და მეგობრებო, კიდევ ერთი ახალი სიახლე. ვიღაცა რუსი გამომწერი მყავს. და 40 ვიდეო აქვს და 25 გამომწერი. რუსი გამომწერი მყავს ახალი ამბები რომ რუსია. უჯო საყვარელი გადახაზია. მე დავწერე კომენტარებში და დამიგულა, მე მიყვარს მაინკრაფტი რუსულად. აჰა, შევალ აქ ზარში და აჰა დამიგულა. მე რობლოქსში რუსი მეგობრები მყავს რატომღაც. კი. და ეს ხო და ესა ჩემი რაღაცები, კაი, არ შეიმჩნიოთ. და დიახაც. მე იმიტომ მივხვდი რუსი რო იყო სულ თოფებზე თამაშობ. და ისე მეყარება ვითომ კრიპერია. უკანა მკლავს. მაგრამ კიდევ რა ვიდეოს აქვს მეგობრებო დისლაიქი? მე სიმართლე გითხრათ, არაფერს აღარ აქვს ამას დისლაიქი და ჩეიზის ვიდეოს აქვს 29 ნახვა და თანაც ლუკამ დამიწერა გულები და მანიდომაც გულები დემეტრემ იგივე. თქვენ არ იცნობთ ალბათ დემეტრეს, მისი არხზე თუ გადახვალ, მის არხზე ალბათ გეცოდინება დემეტრე ვინ არის. და ხო და ჩემი ვიდეოები, მაგრამ თქვენც უყურეთ ჩემი ვიდეოები, წინასწარ არ დაგასპოილებთ. უყურეთ ეგ ჩემი ვიდეოები და არაფერი უაზრობა არ არის. მთლიანად დაამთავრეთ ეს ვიდეო და ნახავთ მერე როგორ მოგეწონებათ. ლაბუბუებიც მთლიანად დაამთავრეთ და ეს რაღაცა ქართული ფილმი დავდე თუ რაღაცა სიმღერა. დიახაც და ვიდეოები ავიყვანოთ ბევრ ნახვაზე და არ დაგავიწყდეთ ყველა ეკაუნტში გამოიწეროთ, დედიკოების ეკაუნტში, მამიკოების ეკაუნტში, თქვენ ეკაუნტში, ბებიების, ბაბუების, პაპების და ასე შემდეგ დიდედების ეკაუნტში გამოიწერეთ და თამაში რა უნდა გითხრა? მე ისეთი მეგობრები ვარ რობლოქსში 560 რაღაც ის მყავს მეგობარი. მეგობრებო, ხო და იცი რა გითხრა, გაბრიელ თემას ნუ გადაახტები. ხო მეგობრებო და რას გაბრიელ შენი ბრალია რომ დამავიწყე, ხო თუ დაწერთ გაბრიელი ცუდად იქცევა და გიგულებთ, კაი გეხუმრეთ. ეხლა დახტის ა. კაი მეგობრებო, რას ვამბობდით? აუ გაბრიელ გამახსენე რას ვამბობდი? ხო და გეუნებოდით. თუ ვიდეო არა, მაგას არ ვამბობდი. ხო დააშიარეთ ვიდეო, გააზიარეთ და თქვენი წინაპრების ეკაუნტებით თუ რაც თქვენ ათესავების ეკაუნტებით გამოიწერეთ, დააშიარეთ კლასელებს, გაუზიარეთ, მესენჯერში გააზიარეთ, ვაიბერში, რაც არსებობს, WhatsApp-ში, სადაც არსებობს, გაუზიარეთ, რომელი ვიდეოც მოგწონთ და ნახავენ. ჩვენი გამომწერების მომგროვებელი A+ და A+ შიარია, იგივე ვიდეოებს ვაშიარებ A+-ით. ანდრია ვიდეოებს უზიარებ თავის კლასელებს და ძალიან დიდ მადლობას ვუხდი A+, ანდრიას და რა ვიცი, ძალიან დიდი მადლობა ანდრია, რომ ვიდეოებს მასპონსორებ თუ რასაც გამომწერებს მიგროვებ და ჩემ სკოლაში ყველა მიხდის შენი YouTube. ხო და მეგობრებო, ხო და გაბრიელის კლასელები მიწერენ, ხო ეგრეა? კი და იმიტომ მყავს ამდენი გამომწერი. მალე კა გამომწერზე თუ გინდა მალე კა გაბრიელის ბაღელებსაც ყავდათ ადრე გამოწერილი ჩემი YouTube-ი. მე მყავს ძალიან ბევრი გამომწერი 121 მალე და მალე მექნება 5 ტრილიონი გამომწერი. გაბრიელი მაგ YouTube-ზე არ არის ამდენი ადამიანი 5 ტრილიონი ქართველებს მაქსიმუმ ყავს 10,000 ან 5,000 გამომწერი. ზამთარს უნდა დაელოდოთ მეგობრებო. ჰა? ზამთარს და უნდა გაბრიელის ვიდეოებსაც ახლა გავაკეთებ. ოლდი. სისულელე რამდენად იქნება გაბრიელის ვიდეოები? გამარჯობა მეგობრებო. აი, წამჩვენი. მე ვარ თომა და ეს კი ჩემი YouTube არხია. მე გადავიღებ თამაშებს და მოგზაურობებს და რაღაცეებს. ეს კი ჩემი ძმა გაბრიელია. Minecraft ვიღებ. რა ის Minecraft-ს იღებს, ბიჭო, რა ის Minecraft შეეშალა. იმას ეს მერე წავართ სამოგზაურო. Roblox-ად ყველა თამაშს დამაცადე, გაბრიელი. ვიღებ. ყველა თამაშს და ესაა ჩემი YouTube არხი. ყველა თამაში Roblox-ი გაბრიელ არებს ნუ მიშლი, ველაპარაკები. გაბრიელის არხს თუ მე მიშლის ხელს გაბრიელი და თქვენ გონიათ ხელს მიშლის, გაბრიელის არხი არ გამოიწეროთ. კაი, გეხმრეთ, გამოიწერეთ. ლაიქები გავკეთეთ. არ წავშლი, ეს არ წასაშლელი. არ წავშლი, არ წავშლი. დებილობა. არ არის დებილობა. გამარჯობა. გამოიწერეთ. მეგობრებო, გაბრიელს ვარ. გამოიწერეთ არხი და ლაიქი ვიდეო დღეს ვიღებ. თქვენ მეგობრებო, გაბრიელს. მანქანად მეგობრებო. გამოიწერეთ და მოიწონეთ. აი კი, მისი მანქანები და გაბრიელი. მაგრამ გაბრიელი ძალიან კაი იუთუბელი, რა ვიცი არის თუ არა, საერთოდ იუთუბელი ერთი ვიდეო რო უგდეს თავის არხზე, მაგრამ გაბრიელი მაწუხებს და დაწერეთ კომენტარებში გაბრიელი კაი ბიჭია და გამოსწორდება. რატომ არ გამატარე? კაი დებილობა. ეს მაბრაზე პორშე. გაბრიელი ან ვიდეოზე მაბრაზე პორშე. აუ ეგ არის ერთმარცვლიანი ის აი ეგეთი მანქანები კომპიუტერში ხო ვერ ვითამაშებდი. ის ბანჯი კომპიუტერი. იქეთა. კაი ეხლა მე მომწონს და მექნება ჩემი YouTube არხია და არ არის გაბრიელის საქმე რა ეს წავშლი და რას არა. მაგრამ წავშლი, მაგრამ ბევრი ნახვები რო გაქვს, მერე გამომწერები რო გეჩხუბებიან, მოსწონს და გილაიქებენ. არის ეს და ეს და ეს. და კიდევ ესაა მაგარი. აი ეს აი ვიცი უკვე. აი იმ თამაში აი რო დამიწერეთ. თანაც მეგობრებო, მე თუ არ ვცდები, ბრენლოთები. ფრესკულში ვიყავი მაშინ YouTube-ი რო შევქმენი თუ პირველ კლასში. არ ვიცი თუ მეორე კლასში როდესაც შევქმენი. მეგობრებო არა. აი ეს უკვე ვიცი მეორე სართული გავს. აი მხოლოდ ეს არა და უკვე იმდენ რაღაც მაცადე! იმდენ პარავ რაღაცეებს. გაბრიელი არ მაცდი. ეს ისე ჩემი მამას მანქანაა. ხო, რო ქონდა მერსედესი ადრე. ეს იყო. და ეგა ცუდი მანქანა. მივცე ხანჯარი, მე ხანჯარაბოს. მომიცე მიხანჯალი და მეხანჯლავს და მანქანებს ურტყავს. გაბრიელი მართლა გამფუჭებელია რაღაცებს ურებს, აფუჭებს, აფეთქებს. ეხლა ბომბიც კი მოიტანა სახლში და თაროზე მიდევს. საიდანაც ვიყავით გასართობ ცენტრში თუ რესტორანში და გაბრიელმა ძირს ხედებოდა. აიღო ბომბი და ეხლა სახლში აქვს. კაი. შევანჯიბროთ ერთმანეთს. 1 2 3 1 2 3 ორივე მოიგო. კაი, ხელახა. კომენტარები მაქვს ორი და ეს არ ქიდის ვიდეო. აა, მაკრანე რომ მოიგო. აი, მაკრანე სწრაფი ბუგა. მეგობრებო, ბოდიშით რომ თქვენ რაღაცას გტროლავთ თუ კი არა, რა ქვია, რას ქვია, გასპოვრიელებთ რა და გაბრიელის ძაღლები. ეს გეკნებათ ნაყურები და ვინც ახალი გამოწერილი გყავს უყურეთ. მეგობრებო, დღეს ვიღებთ ძაღლებს. მამას ვრაბო. შენი სახელი არის გაბრიელს დაბადების დღეზე აჩუქეს, როცა 5 წლის იყო. ეს ყველანი ჯოგლია. აი ეს. მაგაზი არის. სოგზე დავიკიდე. ეგ არაფერი სისულელი არა, უბრალოდ ბავშვური ვიდეოა, არც უაზრო, უბრალოდ თავის ძაღლებს აჩვენებს. ხო, ესა პატარებისთვის. ნახე მას ეს თუგას ხომ საყვარელია ნახე. და გახსოვთ თქვენ აბსოლუტ 9 რო გადავიღე. კიდე საყვარელია სიგოლი საყვარელია. გაბრიელი კიდევ თავის ძაღლს ეხუტება. ვიდეოს არა აქვს აღწერა სამწუხაროა, მაგრამ თქვენთან ერთად დავაწერ აღწერას თუ გინდათ. YouTube Kids-ის ვიდეოა ესეც. ხო და ესა ლაბუბუ. ხო. და მადლობა. უყურეთ ჩემი ვიდეოები და დააკომენტარეთ თუ მოგწონთ და ერთი გაფრთხილება მაქვს. მე იუთუბელებს არ დავსცინი, ესეთ იუთუბელებს. დემეტრემ დამიწერა მანიდომ თომა, კეი რა, კაი რა. კაი, დემი არ გეწყინოს, მაგრამ რა ვიცი, კარგ ვიდეოებსაც კიდევ, მაგრამ სახელი არა აქვს. კი, ეხლა აქვს სახელები, მაგრამ ეს ანდრია მომწერა აპლიუსმა თავის dis account-ზე, მე მგონი. თომა Roblox-ში ბავშვებს რომ ძარცვავენ და რომ იცავენ ბავშვებს სახლის, გაბრიელს უთხარი მაგან იცის. 15,000 საიდუმლო ვიცი? ხო, თამაშია რაღაცა და მაგის გადაღება უნდათ, მაგრამ ლაიქი აქვს მოწონება. ერთი. რატო არ მოიწონეთ რა? რატომ და ალბათ დემეტრეს ეწყინებოდა და დისლაიქს გამიკეთებდა ან ლუკას. ეგრე რო დავდე, მაგრამ თქვენ არ გეუნებით რომ ბანზები ხართ. თქვენ ხართ ძალიან კარგი იუთუბელები. მაგრამ მაგასაც იუთუბელობა არ ქვია, TikTok-ის რაღაცა შორტებს. ჩემ მამი და შვილთან უნდა გადავიხო. გაბრიელი აპირებს, იმას ხო გადაღება არ უყვარს. გადავიღოთ. გაბრიელს რაღაცა დებილობები მოსწონს გაბრიელს, მაგრამ ჩემი მიზანით არა. ყველას თავიანთი აზრია. ეს რა არის რიჩით რო ვთქნა? ვიღაცა იუთუბელებს აკეთებს, ვიღაცა უბრალოდ ცნობი და რაღაცები, კაი ეგ დაიკიდეთ. აი დისლაიქიც კი არა აქვს, მაგრამ რატომ არ მოიწონეთ და არ დაიწუნოთ. ვისაც უნდა Roblox-ი დამეგობროს, ლინკი მაქვს მიმბული მე. აი ნახავთ ჩემ ლინკებს. Roblox-ზე დამეგობრეთ იმ თამაშს. აჰა, Roblox-ის ლინკი მაქვს მიმბული, join აწერია. რა ქვია იმ თამაშს? აჰა, Roblox-ი. Povo Garden სურათს. Povo Garden-ი. აი Povo Garden-ში ვისაც უნდა ყველაზე კაი ის მაქვს რა ქვია? ხო და გაბრიელი გაჩუქებთ. ნუ ყველაზე კაი არა, მოდ ყველაზე კაის ერთით უკარნა. კი, გეტყვით რომ მაგაში დავხარჯე მთლიანი ფული. თითქმის მთლიანი ფული. დიახ, მეგობრებო და ეს არის ჩემი რაღაცა ქართულად არ მიწერია, უბრალოდ თარგმნა მაქვს ქართულიდან, რატო თავს translate-ს ვერ გავიგე. ვაიმე რამის რაღაცას. მოდი გავთიშოთ მეგობრებო, translate-ი, აუ. მე ახლა მუშაობ ცოტა. კაი. რა? დამიჯოინდი და ხო და ლინკი მივადი. დამიმეგობრეთ Roblox-ში და ლინკიც მიმბული მაქვს მე და გაბრიელ 2018 05. ეხლა გაბრიელის ვიდეოებსაც გავსინჯავთ კი არა, დავაგემოვნებთ. ამ რუსი გამომწერს უდევს უფრო Schoolboy, იმიტომ რომ რუსია თანაც და გაბრიელმა იცის Schoolboy-ის რეპი რა არსებობს. ამ რუსი იუთუბელებს ერთი უსახელო ვიდეო აქვს, მაგრამ არა ვიშავს. Roblox-ში Schoolboy რანებე. ერთი წუთით ვნახოთ კიდევ რა იუთუბელები მაქვს გამოწერილი. ოხ, აი ეს მანიდო ხო ეხლა ახალ ვიდეოებს დებს რაღაცაებს. კაი, რომლები? Roblox-ში ბიჭო, გამოტყდით რომელები ხარ? გაბრიელ! უი, ზარი რა მოვიდა? აი, კიდევ ერთი რუსი გამოსვლა. არაფერი ხო? გამოწერილი გყავს. კიდევ ერთი რუსი გამოსვლა. კაი, ეს რაღაცა დამიგულა, რაღაცა კომენტარები და არა უშავს და ისე ვინა იოსებ გეიმა დამიგულა ხო იცით და. რა ვიცი და იმანა იოსებ გეიმა არ იცის ეხლა ვიდეოს რო ვიღებ. აი, ჩემი საყვარელი იუთუბერი გამოსვლა ორი. შენ სადა ხარ და ხორი კიდე. გაბრიელ სადა ხარ შენ? რატომ ეყარაო? რატო დაიკარგე? გაბრიელსაც დაიკარგე. ბიჭო, ცოტა ხარ ბიჭო. აუ, ეს რა ჯანდაბა ხდება? შეხი, 10 გამომწერი და 1 ვიდეო აქვს. რა ორი ვიდეო YouTube-ი ხო არ ატრაკებს რაღაცას. ორი ვიდეო. გამარჯობათ მეგობრებო. აი, განახო მეორე ვიდეო. ვინ მეორე ვიდეო ფარულად გაქვს ბიჭო? რას აკეთებ? კი. მომეცი. ჰა, ნახე. აი, ჩან. ჰაკერის იმის გორდელუნ ვერ აჭერ. აუ, ფრიანი ხელები. ხო, გაბრიელს არ უნდა რომ საჯაროდ გამოჩნდეს. აი, საჯაროდ არ გამოჩნდება ორი ვიდეო. აღწერაც უნდა დაიწეროს მალე. მე გაბრიელი ვარ, მიყვარს იაპონია. იაპონია მიყვარს. ხო და ესაა გაბრიელის არხი და გამოიწერეთ კიდევ და მეორედ კიდევ დავდებ კოკაზე ვიდეოს, ჩემი მეგობარი რატო აღარ დაქტიურებს. ბრაულ იმიტომ რომ ჩემი საყვარელი ბრაულერები იაპონელები არის. გაბრიელი თამაშობს ბრაულ სტარს სამწუხაროდ, იმიტომ რომ მე მეზისღება ეგ რაღაცა ბრაულ სტარში. ლა. გაბრიელი გაჩერდი. ხო და მალე გადავიღებ სხვა ვიდეოებსაც ნაგთხოვთ. არაფერი მე სისულელეები არ მიდევს. ყველაფერი გამოვიკულიე. ბიჭო, ზოგი იმიტომ გვიწერს, ჰა, ქართული რო ისწავლონ. ხო, ქართული რო ისწავლონ, მიწერენ არხს და ლაპარაკობენ. ეს არიან ჩემი გამომწერები, ეს ძველი გამომწერები. აი ესენი არიან ჩემი ფანები რა, ეწერება რა. ზუკა, მარიამი, ლია, მარიამი, ქეთი, თამარი, ხოსნოვ, სპონს, ეს რუსია ბუდლე ალა და ანი ჭადუა ვინა ეგ და რა ვიცი ჩემი გამომწერები არიან და ფანები არიან, აქ უფრო ფანები ჩდებიან და მე ბალეშიკობენ ალბათ და მეც გამოუწერეთ ჩემ ფანებს არხი და რა ვიცი რა და გთხოვთ თქვენც გამოვიწეროთ. მეგობრებო, ესა რა ქვია იმ თამაშს? კიდე რატო? რატო არ ვახავს ეს კუანა კი არა. ეს თამაში. სახელი რა ქვია? მაგაში ვინც მომცემს 40 კილო ხილს, ის მიიღებს რას? გაბრიელი რაღაცა. ხო, გაბრიელს ვინც მოსცემს გროუ გარდენში გაბრიელს 40 კილო რაღაცას მიიღებს ჩემ ყველაზე კარგ ხის. მეგობრებო, დაგიბრუნდით ახ. Roblox-ში შევედით და ჩემი აკაუნტია ხო. აი ეს თამაში არა ქვია გროუ გარდენში და მეც მომეცით რამე კარგი ხილი გთხოვთ. აუ, კაი, მე მოგცემ იცი. 14 გაჭირვებაში ვარ. გაჭირვებაში რატო ხარ? უი, ერთი თამაში აქვს. რა? რამდენი თამაშობს მონახე? ერთი არ თამაშობს, უბრალოდ ერთი თამაში გამოიგონა წარმოებელმა. რამდენი თამაში? ბილიონი. ეხლა 2 მილიონი თამაშობს. What? მეგობრებო, აი სულ ეს იყო და კარგად. თქვენც თუ YouTube არხი შექმნით, დამიწერეთ კომენტარები, ხო? თქვენც თუ YouTube არხი შექმნით, ან ლინკი ჩამიგდეთ. თუ YouTube-მა დაბლოკა თქვენი ლინკი, მომწერეთ, მე YouTuber-ი ვარ, არხზე გადავალ და შეგიფასებთ. ან იმედია ბანძი და უსახელო ვიდეოები არ გექნებათ. და აბა კარგად და გემშვიდობებით.